მე მინდა საქართველო იყოს დალაგებული, ტურისტების გამგებული, ყველა გაფანატებული, არ უნდა იყოს ხალხი ჭადრაკივით განლაგებული, ბრწელი და კალამი ისევ წინდადებული, არ უნდა ქონდეს ფეხი ფეხზე გადადებული და ამას დამატებული ფულით დაავადებული, ამას ჯობია შეასრულოთ მითითებული, გასაკეთებელია ბევრი გადაშალეთ კრებული, არავინ არ იყოს აქ მოყვარული შარის ბზარის, არ მინდა პატარები რო კარგავდნენ ხალის, დამაფასებლები იყვნენ ვაშბატონისა და ქალის, ქარის დილისა და ღამის, მამის დედისა და ძამის, ეს არის ყველაფრის არსი და ბევრმა კიდე არიცის კაცობრიობის ფასი, მინდა ლიგაზე გავიდეთ და ავიღოთ თასი, იმედია ოდეს მე გვექნება ამის შანსი. საქართველოს სადარი შენ არის ხაბარი, დამანახეთ მხარე სადაც გასაჭირი არ არის, სადარი შენ არის ხაბარი, დამანახეთ მხარე სადაც გასაჭირი არ არის, საქართველოს სადარი შენ არის ხაბარი, დამანახეთ მხარე სადაც გასაჭირი არ არის, სადარი შენ არის ხაბარი, დამანახეთ მხარე სადაც გასაჭირი.